გამომშვიდობის, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ არ დაიდარდოს ეთერშია ჩვენი წინასაახალწლო გადაცემა არის 2022 და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი უმშვენიერესი და უნიჭიერესი ქეთი ფარესაშვილი. ქეთი მოგესალმები. საღამომშვიდობის, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და მოგილოცო ხო პირდაპირ ეთერში. მე მართლა მახსოვდა ამ ორი დღის განმავლობაში რომ დღეს ქეთი ფარესაშვილმა აიღო მართვის მოწმობა, არადარამის თქვი ხა პრავა მეთქე, პრავა ხო, ნუ პრავა ხო გამოვიდა. უბედნიერესი ვარ ამის გულისთვის. გილოცავ სულ მწვანეზე გელოს, მანქანა ყავს. მოგვიყავი ხა ეს ამბები. კი. არის უკვე მანქანა, მართვის მოწმობა არის, მე მელოდებოდა, მე მოწმობა მხოლოდ. მოწმობა სელოდებოდა და რა მაგარი საჩუქარი გაუკეთე საკუთარ თავს, ასე ვთქვათ, ამ მართვის მოწმობით, ის რომ აი ახალ წელს პრავით ხვდები, ეს უფრო მარტივი სათქმელია რა, მართვის მოწმობა, აი პრავით. მოწმობით, ხო. ესე კარგად და ბედნიერად დაიწყო დღევანდელი დღე და დღევანდელი დილა, ესე იგი შენს ცხოვრებაში. არ ველოდებოდი რომ ამეხებდი, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობდი და საერთოდ ისეთ უცხო ხილია ჩემთვის ეს, რომ აი რა ხდებოდა ვერ ვიგებდი. და იცი ამ ინტერესებს ხაი ეს საცობები რო არის, არა მარტო საახალწლო, ზოგადად ყოველდღიურად ხო სუცაცობია მთელ ჩვენს ქალაქში. როგორ ფიქრობ, რამდენად გაართმევ თავს, ანუ ნერვები რამდენად არ გიმტყუნებს? აი მე ზოგჯერ იცი როგორ ვარ, იცი როგორ ვღიზიანდები ხოლმე. არა, მე ტაქსის გამოჭერებმა და ტაქსის თემებმა ისტორიებმა გიჟა, რომ მაგან გადამეწყვეტინა, რომ აღარ შემიძლია ტაქსში. ხო, ტაქსისტების ისტორიების მოსმენა ძალიან საინტერესოა. მრავალფეროვან ისტორიებს გვაწვდიან ხოლმე ეს ყველაფერი, მაგრამ გარდა იმისა, რომ მათ ვცემთ პატივს, ყველას პატივს, კი, აი ამ ბედნიერი გადაადგილებისთვის, შენი მანქანა მაინც სულ სხვა რაღაც. აი მე მაგალითად ძალიან მიყვარს მარტო მგზავრობა და საკუთარ თავსაც ველაპარაკე. კარგი იქნება, კარგი. კი, კი, და რაღაცა სხვანაირად ერთობი რა, ის რაღაც ჩემი სახლი. აჰა. აი ხე წინმელის ესე იგი. ეს ყველაფერი წინგელის. თან მომართავ ხოლმე შენს რადიო მიმღებს არ დაიდარდოზე. აუცილებლად. მოგვისმენ, იმიტომ რომ ძირითადად ხა ჩვენთან სტუმრები რომ მოდიან, ყოველთვის აღნიშნავენ, რომ როცა მგზავრობთ, როცა გადავადგილდებით თბილისის ქუჩებში, აუცილებლად მომართულია ჩვენი რადიო მიმღები არ დაიდარდოზე და ალბათ ხელოვანი მომღერალი ადამიანისთვის ყოველთვის საინტერესოა. რამდენად მოთხოვნადია ხო მის სიმღერა, რამდენად ითხოვენ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამას ველოდებით გულის ფანცკალი. ხო, ესე იგი მე მაინც ესე იგი შენს პრავას ეს ჩვენი რადიოს თემაც რო დავკავშირე. კი, კი, სწორია. ქეთი, ის რომ დღეს კარგი დღე გვაქვს და ეს ყველაფერი 2021 უნდა მივაწეროთ გასაგებია, მაგრამ აი ზოგადად როგორ შეაფასებდი 2021 წელს, აი ეს კოვიდის თემა მოდი მაინც გვერდზე გადავდოთ და შენთვის პირადად, შენი ოჯახისთვის, კარიერის თვალსაზრისით როგორი წელი იყო? ჩემთვის ძალიან ნაყოფიერი და აი ძალიან ბევრი რაღაცის შემსწავლელი, შემძენი, უფრო გამოსაფხიზლებელი წელი იყო და საერთოდ მე მაქვს ყველაფერზე ესეთი დამოკიდებულება, როგორც მოყვარული ფსიქოლოგი ვარ, მაგრამ ძალიან მაგარ ინფორმაციებს ვფლობ. ჩემ უსაყვარლესი ერთ-ერთი ის არის ფავორიტი მწერალი, რომელიც სადაც აქვს წიგნი დაწერილი, რომ აი ნებისმიერი სიტუაციაში, აი ყველაზე ნეგატიურ სიტუაციაშიო ისწავლეთო, რომ აი მე რა кайაო, იფიქრო, აი რა კარგი რაღაცისთვის არის, ეხა ეს ცუდი ხდება, იმიტომ რომ რაღაცა კარგი უნდა მოხდეს. აი როგორც აი შაუბნელ ღამ ეს, რომ მოძდევს ძალიან ბრწყინავალე დღე, აი ეს რომ ჩაიდო ეს თავში როგორც თუმცა ალბათ რთულია ხო, აი როდიდან დაიწყებს გავსი მუშაობა საკუთარ თავზე და ეხა გეტყვი სიმართლეს, რა ეტაპზე გამოვიდა ეს ყველაფერი? ხა, მითხარი. ანუ ბავშვობაში ვიყავი ეგეთი ტიპი, აი ფანტასტიკური ბავში. მერე ცოტა მე რო დავიწყე მუშაობა შოუ ბიზნესში, იქ ძალიან შევიცვალე, გავხდი ცოტა ამ პარტავნული თვისებები ამეკიდა, ხო. ხა.
რაღაცა ხო არ მომეწონა ჩემი თავი, მაგრამ ამის უნარი მქონდა, რომ შორიდან ხედავდი, რაღაც არ მომწონდა ჩემი. აი ის ბავშვი კარგი იყო რა. არიყავი ის და არ ვიყავი მე ის, ვინც ვიყავი და ჩემი ძალიან საყვარელი მეგობარი არის ჩემი კლასელი ბიჭია, ჩემი აი ძალიან ესეთი ის რო არის რა, ის შენი რუსული სიტყვა არის ატმასკა თუ რაღაცა ტიპი და აუ შენო არაო ესო არ ხარო შენ და არ გიხდებაო ალბათ აი არაო რაო აი ის უნდა გახადო ბავშვობაში რაც იყავია და მაგან ეს მოახერხა და როგორ აი ღმერთმა გამომი აი არ ვიცი როგორ როგორ უნდა ებრძოლოს მაგრამ ვიცი რა არის აი მახსენებდა ჩემ ბავშვობას თვითონ შემსვა იმ ტალღაზე და ერთი ცოტა ხნის მერე მაგრად დავიწყე ამაზე მუშაობა, დაუბრუნდი იმ ჩემ ქეთის, რომელიც ვიყავი ბავშვობაში და ძალიან ცოტა ადამიანი და ფაქტიურად არ არის, მინდა აქვე აღნიშნო, ვინც ამ ყველაფერს თვითკრიტიკას ვისაც შეუძლია რომ ეს ყველაფერი აღიაროს, როგორც შენ თქვი ეს ყველაფერი. ხო, არა, არ შეუძლია, ხო, სამწუხაროა. არც უნდა და ალბათ სურვილიც არ აქვს რომ შეიცვალო. ხო, არა, აი თავარი გადაწყვეტილების მიღება. და ახსოვს აი რაღაცა ის ერთი მომენტი რა ის. აი ეს იყო. აი ეს ამპარტავნობა და ამბიციურობა აი ერთი ხა ეგეთი ძალიანაც არ ყოფილვარ, მაგრამ მე იმდენად ისეთი ბავშვი ვიყავი მაშინ, რომ იმასთან შედარებით, ვინც მე მიცნობდა და ვინც იცის ჩემი ეს პერიოდი, სტუდენტობაც თუნდაც, აი რაღაც ეს ნელ-ნელა დაიწყო, უცბად კი არ დაიწყო ისა, ეს თვისებები რომ ავიკიდე. სხვათაშორის მე ვაწყობ ხოლმე აი ამ ამბიციურობას და ამპარტავნობას ადამიანებს რაღაცა თითქოს გამოხედვა ეცვლება. გამოხედვა ხო, ნუ მე ყველაზე ნაკლებად მქონდა ეს, მაგრამ აი სიტუაცია და აი გასწავლიდნენ რომ აი მე შენ რა მიამიტიხა რომ ესე რატო იქცევი და შენ ძალიან თამდაბალი ხარ და მე ვითომ ტიპობდი და ამ დროს მე ის არა ვარ რა, აი ბავშვი მე ეს ხელოვნური იყო ეს ყველაფერი. თან ხელოვნური იყო და მე ჩემი თავიც ვიგრძენი, მე თვითონ გზნობდი რაღაც სამყაროში გაუშვებ ამას და მე ტიპს გიგზავნი სა ეს ბიჭი მე ვფიქრობე ჩემ მეგობარი მაგ სიტყვები თვითონაც ვერაცნობიერებს შეიძლება რა ქანა და რა თქვა. ძალიან მაგარი გოგო ხარ, ახლა გისმენ და ვფიქრობ რომ მსგავსი აი 18 წლის განმავლობაში ამ სტუდიაში არავისგან არასოდეს არ მომისმენია, თუმცაღა მე მიგვრძვნია მათი, არ ვიცი ბავშვობაში როგორ იყვნენ, მაგრამ ახლა ხო აღნიშნეს ეს ორი ეტაპი ცხოვრების, მიგვრძვნია ის რომ მათი გამოხედვა, მათი საუბარი, მათი სიარული ანუ რაღაცა სხვანაირი იყო. ხო, შემიდარებია ის ადამიანი, ერთი ადამიანი წარსულსა და იმ აწყობოს შორის მიხვდი და აი პირველი მოვისმენი შენგან და ეს ძალიან მაგარია. ხო და აი იმდენად რატო იყო იცი რომ მაშინ იმ ბავშვობაში საერთოდ პრობლემა არ გამაჩნდა როგორც ასეთი რა, აი სიყრმეშიც და აი რაც მინდოდა ყველაფერი იყო და ყველა აფრენდა ჩემზე თან რა და მე ყველა მიყვარდა და ეს ეხა პოპულარულობა მოიტანა ხო? პოპულარულობა მდე და მე პოპულარობამდე ცეგ ბის დროს პოპულარული რო გავხდი, მერეც გაყვა ეგ ინერციით, მაგრამ მერე დაიწყო ეს რომ მასწავლიდნენ, ნუ აი ეს ვიღაც ვიღაცები, ვიღა თავის კომპლექსი ქონდა, ჩემ მართლა ფიქრობდნენ რომ ეს არ დაიკა ჩაგროსო ამ თავის თამდაბლური თვისებებითო და მე მაჯიკე მიჯიკებდნენ ესე რა, ეხა ესე ვხსნი, იმიტომ რომ ყოველთვის ესე ხო, ნუ შეიძლება ცუდი არც უნდა არ არის ბოროტი, ადამიანი ეგეთი არ არის ბოროტი რა, უბრალოდ აი სულ სისულელის გამო ბევრს გამოდის ეგრე რა. და რამდენი ხანი რა რა ხნის განმავლობაში დაგეხმარა შენი მეგობარი რომ ის ბავშვობაში დაბრუნებული იყო? რა ვიცი ხა ის რა თვეები, მაგრამ იმის სიტყვებმა ანი меня задели за живое роიტყვის, აი როგორ თარგმნო არ ვიცი რა, აი რაღაცა იმოქმედა და ის სიმართლე მომარტყა და მართალი ხარ, მართალია თქო რა, აი ყარა წინააღმდეგობა გაუწია, დავიწყე რაღაცები, მაგრამ ნუ ის ისე კარგად მიცნობდა მე, რომ რაღაცნაირი ის არის ზოგთან გაგეთი მეგობრობდა, ბევრი ეგეთი ტიპები მყავს ცხოვრებაში რა, აი ახლო ხო ესე კარგია, კეთილის მსურველი ადამიანი, რომ შე რო უყვარ ხარ და შენი ის რო ახსოვს და შენ ის რო უნდა რაღაცა და არ უნდა რომ ცუდისკენ შეიცვალო. ხო და შენო ვერა ღიქვავე ეგეთ ტიპსო რა და ხო მართალია მე წავე ვიმუშავე ჩემ თავზე, დავფიქრდი უნდა გაგზავნო შენი სამყაროში სურვილი და ნელ-ნელა უბრუნდები ჩემ თავს რა. დაუბრუნდი უკვე? რა ვიცი ხა ესე ვერ იტყვი ხო იცი, მაგრამ ნუ ძალიან დიდი წილი ალბათ ეხლა უფრო ახლოს ხარ ესე იგი იმ ბავშვობის ქეთისთან. ხო ხო ხო, სუვიხსენებ იმ ჩემ და როგორ ვაკეთებდი, როგორ ვიქცევდი, აი საერთოდ ყველა შველილოდი და პრობლემა არ გამაჩნდა რასაც ქვია რა, აი ესე რომ იცხოვრებ და ზუსტად იმის თქმა მინდა რომ აი მართლა არის ეს, მართლა მუშაობს სამყაროში რომ შენში არის, შენ რო თავს დაილაგებ აა შენს ირგვლივ ყველაფერი ყველაფერი დაილაგდება, გეთახლები კი, თუმცა
ჩვენებას ვერ ვასწრებდი, რომ ის ყველაფერი უკვე ახდენილი იყო ხოლმე რა. ხო, აი მაგალითად გამოდი და უფე ხამე გავხდები ყველაზე ძალიან ცნობილი და ძალიან წარმატებულად ვიქნები მომღერალი, თქო. ეს თქვი და ესე იყო რა. და მე რო ამბიციები რო ჩდება, მე ამას უფრო გიშგეშლება ხელი. თუმცა ამობენ, აი შენც აღნიშნე, რომ გითხრეს კიდეც, რომ ეს ამბიციები და ამპარტავნობა გაძლევს იმის საშუალებას, რომ შენ თავი გაიტანო. ხო, იმიტომ რომ ბევრი ბრძოლებიც არის ამ სფეროში, მსგავსი ამ სფეროს წარმომადგენლებთან. აი, მე მგონი რომ ცდილობენ, რომ არ არის საჭირო ამ დაგეთახები, რომ მათ დაემსგავსო, ხო? ზედმეტია რა, ისედაც მოვა, უფრო ტკბილად მოვა ყველაფერი და უფრო გემრიელად და ისე მოვა ი გაწამებული და გემოს ვერ შეიგრძნობ იმ შენი ასე ვთქვათ, რავით, რა უწოდო წარმატების, რაც შეიძლება რომ აი სადის რომ აი წყნარად შვიდა და ჯადოსნური საჩუქრებივით იღებ რაღაცას ცხოვრებაში და სადის რომ აი გამწარებული ხარ და რაღაცას იღებ ისეთ სიმწრით, რომ მე უკვე ამას ვეღარ აღიქო ფასიც ეკარგება რა. აა უბრალოდ ხვის დასანახად გააქვს. ხო, გეთახლები და ალბათ ეს ყველაფერი მაინც გულწრფელობასთანაც არის, ხო? კი, კი, უნდა იყოს შენ თავთან გულწრფელი, ღმერთთან, სამყაროსთან და ადამიანებთან. ეხლა მე არ გეუბნები რომ ეს იდეალური ვარ და მე ეს ყველაფერი გავკეთე, მაგრამ ეს არის, რაც ისკენაც მე მივილტვი. აჰა. ძალიან კარგი. ხო. მართლა კარგი რაღაც მოვიწინე ეს შესახებ. კი, კი, კი. და რაღაცა თუკი სხვების გაითვალისწინებენ, იგივე მეც და ზოგადად ვინც ახლა გვისმენს და აქვს მსგავსი ბრძოლები, საკუთარ თავთან ძალიან კარგი იქნება. ყველასაც და ეს დრო ზუსტად ეს აი ეს პერიოდი 2020 წლიდან 19-ის ბოლო 20 წლიდან ეს რაც ხდება, ეს სწორედ ეს სამყარო, ეს პერიოდი არის მოსული იმისთვის, რომ აი ჩვენ ადამიანებმა ვისწავლოთ ერთმანეთთან გუცფელი კაი ურთიერთობა რა და არავინ არაფერს არ გაეჯიბროს საერთოდ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ კოვიდმა უფრო დაძაბა ადამიანებს შორის. ბევრი დაძაბა, ბევრი მოთენთა და ბევრი ცოტა აზრზე მოიყვანა. კი. კი, კი, კი. კარგი და მოდი ახალ წელზე ვისაუბროთ. ეხლა როგორ ემზადები და სად ხვდება ქეთი ახალ 2022 წელს? არის თუ არა რაღაც გარკვეული ღონისძიება, სადაც შენ მიიღებ მონაწილეობას? არა, არ არის. აი ჩემი ოცნება ისე არ ახტარო ნაძვის ხესთან ამ ქალა კონცერტში. მე ისე ვერ მოხდი. ეგ როგორ ხვდება ხოლმე? არ ვიცი, არ ვიცი. ერთხელ მახსოვს 2017 წელს და დამიძახეს და ძლევს ვიყავი ბედნიერი და ამაიზამაიც გერმანიაში წავედი მაგ წელს და ვერ გამოვედი. აი, ჩვენ ეს რომ შეყოვალ წელს მოგზაურობ. ხო, ნუ მე მგონი, მე ყოველს გონი ვარ რატომღაც რომ არა ვარ თბილისში. აი, შენ თბილისში ხარ, რაღაც ისეთი ის ახლა ის ამერიკაში გონი არის, ამერიკის ამბები მაინტერესებს ხოლმე, სოფლიო პოლიტიკით ვარ დაინტერესებული და ყოველს გონი არა ვარ ამერიკაში, ან ბრაზილიაში, ან სადღაც გამწესებული უცხოეთში. აჰა, ესე იგი მენტალურად ვარ თელ დედამიწაზე. მაგრამ ისე საქართველოში იმყოფება ის, რომ თუ კი რაიმე ღონისძიება საახალწლოდ, ეხა უკვე გალა კონცერტი ალბათ დაგეგმელიც არის, დაწყებულიც არის, მაგრამ თუ კი საახალწლოდ რაიმე დაიგეგმება, ქეთი საქართველოში. შეგიძლია დაუკავშირდეთ და ახალწელს ხვდები ოჯახში, ხო? ოჯახში, კი. გაქვთ რაიმე ტრადიცია ქეთი ახალწელთან? ეხა რაღაცას სახლში ვაპირებთ გადასვლას და აი ახალ რაღაცები, ახალები ხდება. ანუ ახალი სახლი. მოვიდა საჩუქრები, ხო? აი იქ სამყარო და მოვიდა. კი, მოდის ხოლმე. კარგი და ახალ სიმღერაზე ვისაუბროთ, აქვე ასე მგონია. ხო, ესეც ახალწოდება აქვს ამ სიმღერას. კი ბატონო, ეს 21 წელს გადავიღეთ, 2021 წელს გადავიღეთ კლიპი დათო ხუჯაძემ. მიპროდუსერა საყვარელმა ადამიანმა, ძალიან მიყვარს დათო. ბიჭიერი დათო, კი ბატონო. აი ბიჭია ძალიან და დათომ გადა ნუ დათოს იმითი რა კურირებდა, გადაიღო კლიპის მეიქერმა გიორგი. და ეს გიორგიმ და და სიმღერა რომ სტუდიაში ჩაიწერა დათოსთან? დათოსთან ჩაიწერა.
სტუდიაში და ბორის შხიანმა ჩაწერა, დაწერა ლილიკონემსაძის სიმღერა, კიდე ესე ვთქვათ თავისებურად შეასხა. ხორთუნი ლილიკონემსაძის არის ეს სიმღერა და დათო მიმღერა ხმები დაადო და მე ვიმღერე და ესე ხო ფერები მივეცით და ჩაიწერა და ძლივს ვახერხებ ახლა კლიპის პრეზენტაცია, ჯერ კონცერტი ვერ გაკეთ და აი რაღაც ეს გულისთვის რა არ ვახსენოთ ნეგატივი რეგულაციებიდან გამომდინარე. ხო, რეგულაციებიდან ყველა ვიცით აიქ და ამიტომ კარგი გვინდა ცოტა ისეთი რა და გრანდიოზული, სადაც ხო რა ისეთი აყვარელი და ნახავს ხო. ხო. და იმედია და რაც თავარია ჩემმა ძალიან კარგი მეგობარმა დაგვა სპონსორა, ძალიან მაგარმა ბიჭმა. ხო, ძალიანდელ ცხოვრებაში სპონსორი თუ არ ყავს, ვერაფერს ვერ გააკეთებს. ხო, და ეს არის, რომ ის ადამიანი არის საოცრება რაღაცა. მოკლედ საოცარი მეგობრები ყოლია, ხო? იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა ასე. იგივე ის რომ ადამიანი რომელმაც სწორი გზა მისცა შენ ცხოვრებას, ხო? აი წინა ისტორია რაც მოგვიყევი და რაღაცა ის დასკვნა გამოვიტანე, რომ მართლა საოცარი. ნუ უკეთესადაც შეიძლება, მე არა ვარ. აი ისეთ დონეზე რომ როგორც საჭიროა ჩემ თავის მუშაობას გულისხმობ რა, უფრო მაგრად რომ ვიმუშაო კიდევ უფრო მაგარი რაღაცები მოხდება და კიდევ არის რაღაცა ერთი მრავალნაციონალური ფაუენ ეიჯენსი არის რაღაცა რომელმაც შემომთავაზა რეკლამები და პროდუსინგი და ახლა მაგათთან ერთადაც მუშაობ და დაიწყე უკვე თანამშრომლობა. დავიწყეთ ახლა, აი მთელი სოციალური ქსელი აიღეს, იმიტომ აღარ ხედავთ ჩემს პოსტებს, მე ცალკე ჩემ ფსევდონიმით უნდა გავაკეთო ახლა სხვანა, იმიტომ რომ თან მიყვარს ძალიან წერა. მინდა სტატიების წერა, რაღაც პერიოდი ვარ თითქოს მუშაობსავით, მაგრამ ახლა შეჩერდა prime time-ში, სადაც წერდი სტატიებს და ამასაც ვაგრძელებ, მაგრამ ეხა მინდა რომ ისე გავაგრძელო, შევთავაზო. ხო და შემდგომ ესენი ეს Fawn Agency აკეთებს ჩემს აი ამ ასე ვთქვათ ახალ სახეს რა და ჩვენ თანამშრომლობთ. ანუ გადაიწყეთ თანამშრომლობა და საკონცერტ საინტერესო 2022 წელი გველოდება. უნდა იყოს საინტერესო, გეგმები გვაქვს, ფოტოები გადავიღეთ, მუშაობთ და ძალიან მაგარი. ხო, მე არ ჩერდები სულ მუშაობ, იცოდეთ რომ აი ტელევიზია შატოვერ ხედავთ, რომ მეკითხები. საქართველოში ხარ? კი, საქართველოში ვარ. მინდა სიარული აკეთი. კიდე ძალიან კარგი თანამშრომლობა. ხო, ტელევიზია ახსენეთ. ხო, მე ვაი მე რატო არ ხედავთ, რა ვიცი, მე ხშირად ჩანვარ ტელევიზიაში. კი. რა ვიცი, მე მუშაობ. აი ესე, არ გავჩერებულა. არის მუშაობა. ხო, და ვარ მოძრაობაში. საქმის სიყვარული და ყოფნა მოძრაობაში. და ძალიან კარგი ის გავაკეთეთ ასევე ტანდემი მე და ოთარ მაღრაძემ, ქართულ ჯაზური რაღაც მისი ნაწარმოებები, თათრის მეიდანი რაღაცა და მანდაც ვაკეთებთ კონცერტს, მაგასაც მანდაც ვაპირებ. მოკლედ ბევრი სიახლეები გვაქვს. და თანამშრომლობ ასევე ძალიან მჭიდროდ ვიწყებთ მე და დათო ილურიძე. აჰა. მეტი რა გავაკეთე? მეტი არც არაფერი. აკოპილა ეს ადამიანი ხალხო და ხედავთ როგორი დატვირთული გრაფიკი აქვს და რა სტორია მუშაობს საკუთარ თავზე, სხვადასხვა თემებს კურირებ, ასე ვთქვათ, და საინტერესო პროექტებსაც შემოგთავაზებ ახალ 2022 წელს. თავარია იმასაც ეს რეგულაციები საბოლოოდ მოიხსნას, რომ მიეცეს ადამიანს ყველაფერი დაალაგდეს. მაქსიმალურად წარმოადგინო ის ყველაფერი, რისი სურვილიც გაქვს და რაც აქამდე აი ამ პანდემიის გამო ვერ შეძენი. მოდი ყველა მეთა ჩავიფიქროთ, რომ აი ეს ყველაფერი დაბალანსდეს, დალაგდეს ყველასთვის. ახალი წლის ღამეს ჩავიფიქროთ. ჩავიფიქროთ ყველა მერთად თელმა ერმა. აბა შევთავაზოთ, იქნებ გააკეთონ და ჩავიფიქროთ ყველა მეთად, რომ ყველაფერი დაბალანსდეს, დალაგდეს ჩვენ და სასიკეთოთ და მთელი დედამიწის სასიკეთოთ. დედამიწაზე გაითვალისწინეთ. და ეხლა მე მინდა ერმა ხომ ჩაი ფიქროს ეს ყველაფერი და ახლა მე მინდა ერს სრულიად ერს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი სანამ სიმღერას გავაჟღერებდე და დაგემშვიდობება და ერო ჩემო საყვარელო ძალიან უნიკალურო და მაგარო კი გვაქვს ნაკლებევრიც მაგრამ ისეთი პლუსები გვაქვს რომ მე ვფიქრობ უნიკალურები ვართ და არავის არ აქვს ეგ თვისებები და ეს თვისებები გაგვაქტიურებინოს ერთმანეთის გვერდში დგომა სიყვარული გაგვა
ხშირებინოს, ძალიან მაგრად ჩაგვეხუტებინოს ერთმანეთი და რაღაცა საქმის კეთება, უფრო შევიყვაროთ შრომა და სწავლა და კეთება მეტი და გაცემა გავაკეთოთ მეტი და მიღება თავისით მოხდება. კი ბატონო, გეძახმები. მაინც ძალიან კარგი წელი მოვა, 2022 მოვა უკეთესი და უკეთესობის დასაწყისის წელი იქნება რა, უკეთესი და უკეთესის. ესე გვეუბნებიან. კი, როგორც ამბობენ, ვეფხვის წელშია ეს ფევრი კარგი რა მოხდება და კატა უკვე დაასრულებს ამ პანდემიასო. რა ვიცი, ანუ კიდევ ერთი წელი. ხო, ანუ შემდეგი იქნება კატა. 2023 წელს. ანუ ამ ერთი წლის განმავლობაში ვეფხვი შეეცდება, რომ ყველაფერი თავის ადგილებზე დაალაგოს. მე ვიცი, რომ 24-ში ეს უკვე ოაზისი უნდა დაიწყოს. დედამიწაზე. ნახოთ, აბა. ჯერ 22 გავიაროთ და დიდი მადლობა, ესე იგი მე კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცო მარცვის მოწმობა. ლაიმე, რაბედის სიზმარში მგონია თავი. ასევე დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ესეთი გულწრფელი იყავი, ესეთი ნამდვილი იყავი. შენ ხარ ეგეთ. და მადლობა. ცდილობ, ხო, რაღაცა მეც ვებრძვი ჩემ თავს, როგორც აღვნიშნეთ, ყველა ადამიანს აქვს ეს ბრძოლები, მაგრამ კი, რაღაცა ვცდილობ, რომ ეს გულწრფელობა არ დავკარგო. ხო. და ვაფასებ შენაირ ადამიანებს, იმიტომ რომ მართლა პირველად მოვისმინე მსგავსი მსგავსი სიტყვები, აი რაც ახლა შენ თქვი, იგივე ამბიციებთან და ამ პარტავნობასთან დაკავშირები და ეს ძალიან მაგარია, როცა შეგიძლია ეს ყველაფერი აღიარო და ამ ყველაფერს ებრძოლო და დაამარცხო ეს ყველაფერი შენში და კარგი იქნება, თუ კი ძალიან ბევრი მოგბაძავს. ჩემირჩება იქნება, რა ვიცი. ხო, ხო, და მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო და მადლობა. მე მართლაც აი ამ ორი დღის განმავლობაში ზუსტად ვიცოდი, რომ ჩააბარებდი, იმიტომ რომ მახსოვდა და დღეს დილასაც აი სანამ მოვიდოდი სამსახურში ფიქრობდი, რომ იქ აი უეჭველი რომ მოვა, იწყეს რომ ჩავაბარებ, იმიტომ ჩვენ ახლა აღვნიშნოთ, აქვე ხალხი ვერ მიხვდება, ანუ ერთ-ერთ ღონისძიებაზე შევხვდით ერთმანეთს ორბელიანის მოედანზე, საახალწლო კონცერტზე და იქ იყო ის საუბარი, ის რომ ქეთი რაღაცას ღელავდა აი ამ გამოცდისთვის და მე მართლაც არ ვიცი ესე არა, ვერ მოვალ რადიოში თქო, რომ იმიტომ რომ მართვის მოწმობა გჭაზავარო. ინტუიცია არ მაქონე ისე ხშირად და ის შეშფთხოში რატო იყო, არ ვიცი, რატომ მქონდა ინტუიცია. ხო და გილოცავ კიდევ ერთხელ და გილოცავ დამდეგშობა. ახალწელს მინდა ბედნიერება, ჯანმრთელობა გისურვო პირველ რიგში, რაც ყველაზე ძალიან გჭირდება. და სიახლეები კი ჩამოთვალე უამრავი და აი ამ სიახლეების ბოლომდე მიყვანა წარმატებულად დასრულება და ეს ყველაფერი თავისთავად ბევრი საინტერესო სიმღერა, რომლითაც გაახარებ შენს მსმენელს და მანქანაში მომართოთ არ დაიდარდო აუცილებლად, სულ ეგ მექნება ჩართული. ჯანმრთელობა, ბედნიერება თქვენ ყველას. მადლობა და მოვისმინოთ ქეთი ფარესაშვილის ახალი სიმღერა. ასე მგონია დღევანდელი დღიდან უკვე შეგიძლიათ მოითხოვოთ, ახლა კი მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და არ დაიდარდოთ. მცირე სარეკლამო რგოლის დასრულებისთანავე ვაიბერ ჩართვით დაგიბრუნდებით დროებით.